Morgen sind wir bei Trio Radio. Da drin schon läuft wieder das Rock Legacy. Seht ihr jetzt alle an Gassertop Tamashi. Gassertop, zu der Gassertop, Gassertop Tamashi, zu der Bauschuriani, und Tamashi, Magram, so geht's am De Tamash Mirchionia. Rokurz, Magata, Mario, geht's Italien. Gaussel, Bulli, ah. Zu der Klasse Tamashi, wenn ihr. Es ist Gim. Oh, Dauerpause, es ist ein Tamashi als 22 David Chem Tamashi Schemdeck, mehr an Urip Opel, Makert, hier ist Dauer, dann mehr oder so, hat Ormuts Level an dem Markt war. Es ist die Akpatara, da grotto la cosa se ho trovato il russo di patara a buccini stavoleva da vabbè c'è di what e se qui ok si tocca dei pizzi ასე დავთავთ და ჩვენი და უფრო ჯერა ქონდა მოკლად ესეთი მეფე ბაბა ხო მოკალით ასე დაიწყო რეკლეგზი დაიწყეთ თავიდან პირველი კაცი თამაშო ას სიცოცხლე გასი მანა და როგორც ხედავთ ყველა მოთამაშეს ყოველთვის ეწყობა კაცს ანუ სიკვდილის შემდეგ ყოველთვის ანუ დაუჭირთ ახალი კაცი ანუ შთამომავალი რომელსაც ვითამაშებთ ხო და ან ყველა კაცს აქვს თავისი მნიშვნელოვანი ისეთი დარტყვა. აი მაგალითად ამას შეუძლია ეს დანების როლი, ხო? და მამითი ხარჯება თქმა და მანდა. ასე ყველაფრის დამტვევის და მოკვლის შედეგად ყველაფრის ზოგჯერ გვერდება ფული. ფულის შედეგად უნდა მეტყოთ ჯავშნები და გავძლიეროთ სასახლე. მოკლედ ძალიან საინტერესო თამაშია. Да, чинку освободить пули. Сапмолдара. Агиари. Да, вагдилип самаш. А ходит в толпу, как это учи. Давай нам дам вот старом, сасахар, олтвис, радуна, где спаундила. Вообще, как меня защищает. Which means 3 seconds our query is specifically now this I'm good to get after myself but then I get to go slowly of it wait for it all group I Базарь и рак. Тут я не могу добавиться. Yes. Если ты сайду на газ, то не будет как нема. Айрома... А есть кедер, про гиари, хо? А если про мукиан, то чах там еще есть либо. Я хотел взять и кита. Tuar peria, buka touch. Clowni, zalian magari. Ese clowni si nar sa xinda merishewa. An clowni, kuatzle usi se sashwali basra puli movi gotra. Anu, chuin she kuatzlia, ha kui tamashot da is boktem stane. Pseromi che diga dat muzrawim. Iris, iris ponti aja. Da muzrawat tapips. Kauna kawata chuashta. А вот пить хоть сюда. А если так сюда, у тебя с руки.
Jom. Jom. Ბევრი არ უნდა დავხარჯოთ. Ის. აი შიტ. აუ. ფაკ. რა? ცენტროვის რო. ისო ვერ გავარტყი 8-ვე, აი target არის ინგლისურად. 8-ვე ბარიერს ესე ვთქვა და თუმცა წავაგი არა, მერე ახლა წავიდი. რა ვერ მოვკალი. აუ დომოას მომკლა სამი კაცი მოკალი და სამას რაღაც მივიღებ. აი ხედავთ პირველი ეს მეორე კაცი არ ვიცი რატო არის, მაგრამ აა ეს პირველი ვინც ის კაცი მოკლა და ეს ჩვენი პირველივე გმირი. სირლი. ახლა ჩვენ გვეძლევა სამი შანსი. ქნეივი სირ გოლდონი აუჩიოთ, რომელიც he built and the beautiful is. აჩემ ტრეიტები არის, აქვს ყოველას თავისი და ამას აქ ესეთი ბურთულების როლა შეუძლია, ამას ისევ დანების როლა შეუძლია და ამას ცელების. ბარბარიანს ბევრი სიცოცხლე აქვს, მაქს ბევრი, როგორც ვიხსენეთ, ბევრი მანა ექნება და ამ ქნეივს კიდე არა, სხვანი სტანდარტულია. ბარბარიანს უჭირ ყოველთვის იმიტომ რომ უფრო სიცოცხლე მეტ უფრო მეტად კარგად თამაშობ. აქ გავაძლიერებ ციცოცხლეს 3-ზე. ისე ფული გვაქნული და კიდე ერთი რა. ესე იგი, ოდეს სასწაულში უეჭველმა შევიდეთ 0 ფულით. ანუ ოდეს ეს სიკვდილი დაგხვდება და აგვასწრის ფულს, მაგრამ 0 ლარი მიეცდება, ვიცი ეს არის. ძალიან კარგი სიცილიც აქვს. ჩემი საზრით. ესე იგი. ისე მართვა საკმაოდ ძნელიც არის, მაგრამ რომში ჩვენ უკვე აღარ. ვახ. კაპ, კაპ. Я не тени сюда сюда укажу. Я то вот гиви. Я там вот сейчас кому он не дать дома. აუტო ის რამდენი სიყო რა. სპიკეტორ. შუა დითამაშეთ. ბარბარიანი რა თქმა უნდა. ეს კილოგრამი, ეს ის იყო. უი, კილოგრამს ეს გავაძლიერე ბეცა. ერთსაც ფუ. აი. აი. და გამახსნა ისე და ისე.
შევედი ისე სახლეში. ანუ რა კიდე ერთი თავი რა თამაში. ეს არის თავი კარიბჭე, ანუ ყურეთ პირველი გოლი რო არის კაი თვალი მე რაღაც ცეცხლოვანი ტიპი არის, მე ეს ცეცხლოვანი ჩონჩხი არის და ეს ბოლო არის ლორწო. ესენი არიან ბოსები. ბოსების მოკლის შედეგად ჩვენ მიდიოდება ანუ თავი კარიბჭე, რომელშიც უნდა მოკლათ ყველაზე თავი ბოსი. და ეგრეა სამი. ой, нахер რომ მოგარი. ესე იგი, პული წავიღეთ, ახლა მოგვიდა. ой. ამ ტიპს არ უჩენ სიცოცხლე. დარნო მიატყვე როგორც მახსოვს, როგორც მახსოვს რა მითამაშია ტიპებით და როგორც მახსოვს 3000 და რაღაც აკლდება და ხადაობა არის. ოდეთ მაშინ ვერ კონკრეტულად ერთ უაჭველი მეტყვის დამყარა. ой, მაგისაც ხლე. აი კიდე. ვიპოვეთ სკივრიც, ფული ვითრიეთ. არა, იქ არ გვინდა. აი, ბოჯანდაბას წავალ. მოყვილა უცილი. აი, ეს თვალი მასა ჩეთეს ვეძახე თვალს, იმიტომ რომ ეს შეუძლია გაატაროს ტყუია თავისი. დანები არ ამჭიდება, მე ეს ამჭიდება. შეიძლება კი არის როგორ თამაში ფახმაის დამაკვი. ჰა, ვიღარის როლა. აუ, იქით ისოლა. აი, საერთოდ არის თო. და გავდივარ უკვე თაუერში. ანუ მარტო ეს ერთი სასახლე არ არის და უკვე სხვა ბიომი არის. ეხლა ჯერ საერთოდ არ ვარ გაძლიერებული. ანაირი ბუნი არ გვაქვს ნაკეთ. პირდაპირ თაუერში ასო ძალიან საშია. საშიში რა ტყუილად დროის კიდე ტყუილად სიცოცხლის საყარდაა. ვახ, მე კონა ერთი იმის მოკვდები. მე ბავი დამაკეს და იცი შენ დაძლევა საერთოდ. მაგა მაიც პული არ მომწერ და პალია და პულა. სიგი, სიგი. აუ, ეს და. გადახვალ უკვე აღარა ხოლმე ფული. აი, ძაღა ცოტა გავჩუნდი და თქვენც მოიწყენთ უეჭველი. აი. წავიდით. А. Окей, дан мод, ты как чуть. Shit. Просто поклес. Так, если мог. Абах, ты. Чавал. Ну, где там было?
Pata taktika ხოს. Ну, сакай фуфтамашობთ. 850 მაქვს უკვე ფული. Сеги. Я უფრო მეტი მექნება უკვე. Атас, всё, ай, ძალიან ბევრი ფული გვაქვს უკვე. Ам ჯეჯროგიც ა ამ თემოებს ძალიან ბევრი ფული გვაქვს. Да, ახლა წინ წავიდეთ კიდე. Раса. А, ეს პონტი იქნებოდა, მაგრამ ახლა დაგჭი დაში არა უშოს მაინც ძალიან მაგრავი თამაშით პირველი კაცი ნახე რამდენი მომხალი ესე იგი შემდეგ ვითამაშებთ პალადინი ქნევი პალადინი ვითამაშებ იმიტომ ბრონიზა ბონისკი ფარის დადგმა შეულია ესე იგი ამასაც გავაძლიერებ ამასაც ისე იგი აქ დარტყმას ვაძლიერებ აქ კიდე ბარბარიანს და ბარბარიანი ფუსულდა თუ რაღაცა საკეთებს ვაჭრი აღარ მახსოვს ანუ ფული მაქვს 850 ხო კი აქ შეიძლება hello hero კარგი არფელი არ არის, ჯერ არფელს მოდეს არ ვაპირებ, კუინ პულის ფულის დაკარგვა არის და ვეჭველი ამას გავაძლიერებ. და ამას. და დანარჩენი პულიც გავაძლიერებ. ფოჰო, ფაჰრადუს, ეს ფუსუბუტა რა. შინობი მაგრამი ასევა. ასე არ გავაძლიერებ, მოდი ცოტა გავაძლიეროს. თუ მადემი ჯაფარა ისუბია. ვაგრძელებ სამას, ხა პალადინს აქ 150-ს ხლე. ეცამეცამეცამეცამეცამ. ისთვის შევაგროვოთ ხა ფული აქ. ორმაგი ჯამფი უნდა ვაყიდო. რამდენიმეც აღარ მახსოვს. აი ორმაგი ჯამფი და მეტი არფელი არ მაქვს ამის გარდა. აქ რამდენიმეც 175. ორმაგი ჯამფი. და ეს რა არის? А, хо, из горди как всего. Сачиро рата. Сокче. Айкро იყო Richmin 5 seconds, айкро. Эсე იგი, მოდი ბოლო კაც თამაში იქნება ესა. Да, დაახლოებით გავაგრძელებთ უკვე შემდეგ სერიაში. Ши. ესეკი. რა რამე იქნება? Ну, плюс მაინც ვაგროვოთ ცოტას. ვახ ჩავარდი. აჰა. 150 გვაქვს ფული. აა, ვახ ისა პატარა ლოტოს პონტი არის. უნდა ავჭიოთ რა რომელი გვაქვს. რომელი? ის. აუ, რა ყოველთვის რატო არაფერი არ ხდება. დამპალი კაცი.
რა, რამდენი ხარ? რა, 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 რა. ვახ. მეშინი. თან ისეც ბოლო კაცი, აუ. ვულკან თამაშიც. ვულკაციც თამაში ცუდი გამოგვივიდა. მოდი, აუჩი ვინს პალადინის გიგანტიზმით დაავადებული. ხო. და 175 მეტი ხდა ხო თუ არსე. აკა, აი ეს 250. აი არა, ეს 175, ხო მაინც არ ყოფს. კარგი, ამით ვასრულებთ, ამაზე ვასრულებთ მეგობრებო, უკვე მე 11 ლეველს მოვახციეთ. კარგი, იმედია მოგეწონათ, დასვით ლაიქები, გააკეთეთ subscribe-ი, ასევე დაწერეთ კომენტარები, იაქტიურეთ კომენტარებში და უძახეთ თქვენს მეგობრებს, ამატებას გესრულებთ, ნახვამდის.